Deli Sopak Deli. Camarjoba BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბაცი-კაძე გაუძღვება. საზღვარგარეთ მიულინებებში პარლამენტის 57 წევრზე დაიხარჯა 766.860 ლარი, პარლამენტის 59 წევრს დისციპლინარული პასუხისგებლობის საფუძველზე ხელფასთან საერთო ჯამში დაუკავდა 1.05.617 ლარი. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ 10 მოწვევის პარლამენტის საქმიანობის ანგარიში გამოაქვეყნა არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით. ქვეყნისათვის კრიზისულ ვითარებაში პარლამენტმა ვერ შეძლო ეფექტურად განახორციელებინა საპარლამენტო კონტროლი. ოპოზიცია მეტწილად ბოიკოტის რეჟიმში ყოფნის გამო სრულფასოვნად არ იყო ჩართული პარლამენტის საქმიანობაში. პარლამენტმა არ გაატარა მნიშვნელოვანი რეფორმები, მათ შორის 19 აპრილის პოლიტიკური პარტიების შეთანხმებით აღებული სვალდებულება, რომელიც ეხებოდა პარლამენტში ძალაუფლების გადანაწილებას. არასამთავრობო ორგანიზაცია პარლამენტის საქმიანობის მთავარ გამოწვევებში ასახელებს იმას, რომ ყველა კომიტეტის თავმჯდომარე უმრავლესობის წარმომადგენელი, ასევე ოპოზიცია სრულფასოვნად არ იყო ჩართული პარლამენტის საქმიანობაში, რადგან მეტწილად ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებოდა. ასევე საანგარიშო პერიოდში პარლამენტმა 3 თავმჯდომარე შეიცვალა. Ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულმა კომპანია MTA-მ 2023 წლის საერთაშორისო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის იტალიურ კომპანია ტექნოალპინთან 95.5 მილიონიანი კონტრაქტი გააფორმა. ეს ფასი 9.4 მილიონი ლარით ნაკლებია იმ ფასზე, რაც კომპანიის წინა შეთავაზებას 99.9 მილიონ ლარს წარმოადგენდა. შესყიდვაზე წინადადებების მიღება მარტში გამოცხადდა და მაშინ პროექტის სავარაუდო ფასი 127.800.000 ლარი იყო. საგულისხმო ფაქტია, რომ ამ შეწყვილებასთან დაკავშირებით კრიტიკული შენიშვნა ჰქონდა კომპანია დემაკლენკოს, რომელმაც მაისში გავრცელა განცხადება, რომ ეს ტენდერი სავარაუდოდ სწორედ ტექნოალპინზე იყო მორგებული. ინფორმაციისთვის, გათვალიანების პროექტისთვის ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებული კომპანია MTA-მ აპრილში 127.8 მილიონი ლარის ღირებულების სავარაუდო ფასით ტენდერი გამოაცხადა, რომელშიც საკუთარი წინადადებები ორმა საერთაშორისო კომპანიამ, ტექნოალპინმა და დემაკლენკომ წარადგინეს. ტექნოალპინის შეთავაზება იყო 117.7 მილიონი ლარი, დემაკლენკოსი კი 91.9 მილიონი ლარი, ანუ წარდგენილ წინადადებების შორის ხვაობა იყო 45.800.000 ლარზე მეტი. 17 მაისს MTA-მ გაავრცელა განცხადება, სადაც აღნიშნული იყო, რომ პროექტი 99.9 მილიონი ლარი დაჯდებოდა, უწყებამ ტენდერში გამარჯვებულად მაშინ ტექნო ალპინი გამოაცხადა. კომერციულ პარტებზე 2022 წლიდან მოთხოვნა მსაგრძნობლად იმატა. მოთხოვნის ზრდასთან ერთად გაზრდილია ფასებიც. კომერციული პარტების ნაწილზე გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით წელს იჯარაზე ფასები 17% გაიზარდა, რაც საოფისე პარტებზე მოთხოვნის ზრდით, ასევე გაძვირებული კომუნალური გადასახადებითაა განპირობებული. 80%-იანია დატვირთვის მაჩვენებელი რედიქსში, რომელიც 4 მსხვილ ბიზნეს ცენტრს აერთიანებს. კომპანიაში გვითხრეს, რომ მათი სივრცეები დატვირთულია, როგორც ქართული, ასევე საერთაშორისო კომპანიებით. რედიქსში აღნიშნავენ, რომ ფასები ზრდა საოფისე ფართებზე მოთხოვნის ზრდითაა განპირობებული. საკმაოდ მაღალია მოთხოვნა, განსაკუთრებით COVID-ის შემდგომ პერიოდზე საუბარი პერიოდიდან. გათვალისწინებული ალბათ იმით, რომ კომპანიების უმეტესობა უბრუნდება საოფისე ფართებს. ჩვენ ბიზნეს ცენტრებში 60% დაახლოებით მოიჩარების არის საერთაშორისო კომპანიები და დიპლომატიური კორპუსები, ხოლო დანარჩენი 40% ეს არის ადგილობრივი კომპანიები. საქართველოში რეგისტრირებული კომპანიებისთვის ევროკავშირის საჯარო შესყიდვების ბაზარი გაიხსნა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული კომპანიები ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მიერ გამოცხადებულ ტენდერებში შეძლებენ მონაწილეობას. ევროკავშირის მასშტაბით ყოველწლიურად 250.000-მდე სუბიექტი, მთავრობა, სამინისტროს აგენტო და კომპანია დაახლოებით 2 ტრილიონი ევროს მოცულობის საქონლის მომსახურების და სერვისის შესყიდვას ახორციელებს. ევროკომისიის ცნობით უმსხვილეს შემსყიდველებს შორის არიან გერმანია, საფრანგეთი, იტალია, ნიდერლანდები და ესპანეთი. საგულისხმოა, რომ საჯარო შესყიდვებში მონაწილეობის საკითხი საქართველოს ევროკავშირის სავაჭრო შეთანხმებით იყო გათვალისწინებული, თუმცა არ ამდა ქვეყანა სამართლებრივად ჰქონდა შეზღუდული ტენდერებში მონაწილეობის მიღება.
FM sau Barzazan, Anoba Sultan, Sahun Sukoșes, Creda Bisa Agentos, Taușdo Maris, Mod Gulistan, Ganmog Zog, Tanzazan, Mogi Salme, Adloba, Murzane, Bistvis, Pirol Rikši, Vistvis, Ixneba, Evropa, Ushiris Bazari, Rami, Martule, Bebiče, Uzdiat, Kartul, da, se vesa, Kartul, da, Puznebu, Companie, Eps, Tender, Eps, Mona Celio. Mogah se neptkuen, sau se vica Martlija na Tarnišne Trom, Ușin Glidan, aset cu atât metat nișnulovan de istoriul legat cu atile va icna mirebuli Sakartvelo Euroca ușiris comitete smirda, Sakartvelo și registrii rebul companie ps, cu care au ce s-a zleblova imisat pe srom, bihom, monațile oba, Europis, centraluri helisuplevis mir, gamoț hadebul, sađaro și scaitoepși. Sakbaot, Stambeș Davi, Ciprebiaris, S. Dahlovit, Uri Milio, Uri Trilioni Euros, Șeskai Dobiarida, Radce Eheba, subiecte Bisraude, Nuvas, Rumlevic, Arian, Șemskai Dolebi, Ora Sormos Datieta, Șemskai Dolzia, Saubarian, Sakbaot, Colosal, Uri Bazariari, Radz Kartuli, Companie Bistuis, Aris, Asetukat, Metat Mișnulovani, Șesad Zleblobarom, Tawi Daim Kudron, Europol Bazar Zeda, Concurenția Gaucion, Șesabamis, Europol Companie Bist. Să gândesc o treabă, mai chiar își scoarde asta emulul de psi masrom. Uțcori companie bine dar existențe să cartoloși. Da, acidan, asta cum ați spus, neurocavșiris bazar de tot am șase cadre. Mogă să ne batrom, ce ni anum debloba, asta cu at maximaluratariș cam ceruali da zogadat business care mo să cartoloși ariș gâxnili, da și să zlebeli argamurit scavrom, da ușat zogirtma moin domo să cartoloși mizgatualis ne batrom să investiții o climati business care mo ariș să cu atât ce cunili, zogirtma companiam, muacher hosta, gadmoitanu, sabutari biznesi, sa cartuloși. Păi, schomar, da, vom mai vata, gamustele bi sta greu, baš ce intor, realura, ce sa obrot, homo, cartul companie, ce de bat gamustele bari, o tehnologie bi da și în brâu. Pirul etap ze, vata, nu vecam, idam, mogă să ne trom bazari, gaix, nam holot, sa conli, sa cilși, da, sa cartulos, mier, nakisri, valde, bule, bebi, ce sunt, le bisco, alde, cal, nu mă văd. Și prova serviciara, hoge. Da, pirul etap ze, gaix, na sa conli, da, mașem, de sa cartulor, aci, Sulebs da uțile la Sakartvelos mier mohteba nagisri valdebule bebi șesruleba pirnatlat rogorces mohta da ughalavi da eseti mnishnulovani shromi shedegat gaixsneba shemdgomshi servisi anu momsakhureba da samshenebulo samushaoebi shesqidobis agento an romeli me uçqeba gauçes tu ara konsultatsieps biznes როგორ უნდა მოხდნენ და იმონაწილეო ევროკავშირის ბაზრის შესაძლებლობებში? ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ რასაკვირველია შესაბამის ინფორმაციას მივაწოდებთ დაინტერესებულ პირებს, მაგრამ რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია უკვე ბიზნეს საზოგადოებების ეგიდით, უკვე დაწყებული არის საინფორმაციო პროპაგანდისტული კამპანია და ისინი უკვე ასე ვთქვათ თვითორგანიზების რეჟიმში უწევენ კონსულტაციებს მასში გაერთიანებულ კომპანიებს, რათა მაქსიმალური ინფორმაცია მიაწოდონ și să hep tu rogorna mi igon monațile oba. Araperi განსაკუთრებული ასე ვთქვათ არ არის, თავარია მათ დააკმაყოფილონ ის მოთხოვნები, რაც წამოყენებული იქნება სხვადასხვა სატენდერო პირობებით. Ანუ ინფორმაციის გავრცელება მოხდება, რომ ბიზნეს კონდეს მაქსიმალური ინფორმაცია რეალურად დღეს გუშინია, კი ბატონო, გუშინ გახდა ცნობილი და ასე ვთქვათ ჩვენ ნაწილში დავიწყეთ აქტიური კამპანია, ისევე როგორც კომუნიკაცია გვაქვს შესაბამის ბიზნეს სტრუქტურებთან და ისინიც ასე ვთქვათ მობილიზებული არიან რომ თავის წიაღში ასე ვთქვათ თვითორგანიზების რეჟიმში გავრცელონ ეს მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ამ რა არის განსხვავებული თქვენი მიმართულებით, თუმცა შესყიდვების კუთხით ევროკავშირის ბაზარზე? ერთად განსხვავებული არის სადაც შეიძლება შესყიდვების აგენტო ჩაერთოს უკვე ბიზნესთან ინფორმაციის გაცვლის რეჟიმში. Რამე ისეთი მნიშვნელოვანი განსხვავება არაფერი არ არის, ასე ვთქვათ, საქმე იმაშია, რომ გამოცხადებულ ტენდერებში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ როგორც ისეთ კომპანიებს, რომლებიც უკვე საქართველოს ერთიან ელექტრონულ სისტემაში არიან დარეგისტრირებული და შესაბამისი ბეკგრაუნდი აქვთ, ასევე ახალ კომპანიებს. რაიმე განსაკუთრებული შეზღუდვა, ეს უკვე კონკრეტული ტენდერის კვალობაზე გამოცხადდება, ასე ვთქვათ, პირობები, რაც ტრანსპარენტული იქნება და კომპანიებს დღეიდანვე უკვე აქვთ შესაძლებლობა მოემზადონ, უკვე გადააწყონ თავისი ბიზნესი, ადამიანური რესურსების მობილიზება, ფულადი რესურსები და ასე შემდეგ, რათა მათ ღირსეული კონკურენცია გაუწიონ. Cum ar fi să ne întrebăm, cum ar fi să ne întrebăm, cum ar fi să ne întrebăm,
rugan martot, razia da muki de buli, ca snat, cu at, mom sahure, piste servicii, șes hidus nacional. Iba, ton, schoada scoa paze biaris, euroca și tramurti, iar tobi scutrit, sa cartul om pirnat la cia srula, da, zbetat, asad cu at, tau da uzoga, ușroma, uschoda, schoada scoa sahelci, po structură, bis pridat, i se eurogor, sa cartul om stau robis, chartulovita, da, organize bit, are ertma, uțkebam, virseulat, ișroma, amisatuis, da, muki de buli, aris, sa cartul om spier, nakesri, valde bule, bebis, șes rule baze, robelit, aris, meore etapi, samuțana. Ertherti, asad cu at, componenti, am cutrit, ikneba, sađaru, șes hidu, bișes heb. Cardinalul Tahali, canon proiectis Mireba, Romelit, Suke, Shemushawe, Buliari, Sahelci, Pošeski, Debisa, Agentos, Mirda, Romelit, Sakartolos, Taurovi, Sakanon, Deblo, inițiativi, Tuket, Aredgina, Sakartolos, Parlament. Ramdien, tați cu informația, Uke, Sašem, Odgomo, Sesia, Ze, Parlament, Daitskeps, Miskan, Hiloepsta, canon proiectis Mirebi, Shemdek, da, SR-30, Nabidžiari, Dara, Irta, Detis, Hua, Asetkat, Nabidževi, Cari, Skada, Sadveli, Šesabami, Sahelci, po structură, Bispridan, Magra, Mil, Laparako, Čuesnacil, Canon proiectis mirebi șemdeg, are erti normativului acti aset cu atunda gamoices, da mati implementații șemdeg, srulat gaihsneba aset cu at Europului bazari cartului companiei visat, sa cartului și registrirebului companiei visat. Hoți, da, m-am nișnul la vania, m-am să hurăbă servicii snațiul, da-ți, Argia, dați că am agram, is componente, am și un ia, mă rog, atunci, da, da, ca în proiecție, românii se smușeau, am inginerii, au scadie, ce în Bucne, bă, da, mă te vit, mă kit hobby, românii se pasu hobby, o smenea să șeveți te vit, da, mi-i rog, am pasu hobby media, să șem odgum se sie, stani cineva activ, urgan hilă, bi, za zana, noba șuli, hoci eu niște omari, asta cum se vășesc că de obicei agentos, ta uși domari smu adgine, gam și obicei asule bam de, i de verti informația, sa cartelos concurenții se rămâne, sa agentom, sa automobilos, sa auzi bazarze, sa petrolium, Georgias, Calfis mir, ganhorțile bu, concentrație este în dacă și rebita administrației ulița Armoiva, da, expo sa agentos ca în martebit, San Petroleum, Georgia Smir, concentrație, ganhorțile, boțtă, sami economicuri agenti sa cu trebuie și ar să buli, boțtă, tormeti, autogasa martis adguris, igiarit, arebit, gziti, gigmeva. În dinerii administrației ulița Armoiva, spar greb și sa agento, gan sa horțile beli, concurenții, concurentul Gare Mustan, tau seba dobi, sakit, saulops. Să acum discursul am ideea să rulă bulia, mă adăvă cu rădrebiștii să ne hoptiți.